ახალი მემარჯვენეებიდან თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში საპარლამენტო მანდატის მოსაპოვებლად გიაგო ცირიძე იბრძოლებს. პარტიის ლიდერმა მაჟორიტარობის კანდიდატი დღეს სოფელ ასურეთის მოსახლეობას წარუდგინა. დავით გამყრელიძემ ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათ ახალი მემარჯვენეების საარჩევნო პროგრამა გააცნო. სოფელ ასურეთში, სადაც 300-მდე ოჯახი ცხოვრობს, ძირითადად უმუშევრობა და სარწყავი წყლის გაუმართავობა აწუხებთ. ქვემო ქართლიდან ხელისუფლებას რა არანორმალურად მაღალი მაჩვენებელი მიქონდა ხოლმე. ჩვენ გვინდა რომ ეს ტრადიცია დავარღვიოთ და თეთრწყაროში ძალიან სერიოზული ბრძოლა გამართოთ ხელისუფლებას მხარდაჭერისთვის ამოქმჩევლის. ამიტომ შევარჩიეთ ჩვენს აზრით ძალიან ღირსეული კანდიდატი გიაგო ცირიძე. თუ ჩვენ მხარდაგვიჭერს მოსახლეობა, რა თქმა უნდა, ჩვენი პრიორიტეტი მოთხოვნა იქნება ხალხის დასაქმება. და ერთ-ერთი ძირითადი ამ სოფლისთვის არის ალბათ ისო იყოს გრძელვადიანი კრედიტები, რომ აღორძინდეს ის მევენახეობა, რაც ძირითადად ამ სოფელში არის. ივერიში, ნუ დასაქმების პრობლემა ხოლმე, სულ რაც მოიხსენებათ. სარწყავი წყალი გვინდა სოფელში.